რელიზი მოამზადა G-წერტილი Movie. Saban ფილმზე წარმოგიდგენთ Yale Production-ის ნაწარმოებს. როლებში ოლგა კურილენკო, Dallas Page, Dylan Pleshneri, Ivan Martini, Chris Diamantopoulos, Kathleen Dabley, Jackie Longi, Bianca D'Ambrosio, Chiara D'Ambrosio და Don Johnson. კომპოზიტორი Max DiCarlo. ოპერატორი Adam Lee. პროდიუსერები ჯესი კორმანი, ჯორდან ბეკერმანი და ჯორდან ეილ ლივაინი. სცენარის ავტორი ჯეიმს პეტერსონი, რეჟისორი ზაკ გოლდენი. ზარეული აგენტი. სწრაფად დაუჩქარე მარი. ხო, უკვე 7:30-ია მიმტანი ადგილებზე. დროა. იქნებ ხომ ამოიღო? შეკვეთილია 1 ჰამაჩი კრუდო, 2 სალათინი სუა და 1 ზოლიანი ქორჭილა. ჯანდაბა სებასტიან ქორჭილა 1 საათის წინ შეგვიკვეთეს. 42 მაგიდა რატომ ელოდება იმას, რაც არ გვაქვს? გაუგებრობა მოხდა. გაუგებრობა? 4 ენაზე ვსაუბრობ და შენ გაუგებრობაზე მელაპარაკები? დამშვიდი. ასეთი სახით კლიენტებს დააფრთხობ. ეს ჩემი სამზარეულოა, ჩემი სახეა და ჩემი წესებია. ჩემი პირველი წესი კი არის? არ ჩაერიო შენ სამზარეულოში. სწორია. სერვისი. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, ეტუალ რუსში მობრძანდით. გემრიელად მიირთვით. კიდევ რამდენ ხანს უნდა ველოდო ჩემს პოსტნაულს? დაუჩქარეთ უფრო სწრაფად. შეფანა. დიახ, კარგი იქნება თუ მუდმივ კლიენტებთან გახვალთ. ახლა არ მცალია. მათ ფული გადაიხადეს საჭმელშიც და მეგობრულ საუბარშიც. მოიცადე, მაჩვენე? არა. არა. მომისმინე? ერთი წუთით. ბერბლანი აჭრილივითაა. დიახ, შეფ. მართალია, გემო იგივე აქვს, მაგრამ ორივემ კარგად ვიცით, რომ ასე არ შეიძლება. დიახ, შეფ. გაჩვენებ, კარგი? სწრაფად, მაგრამ არა ზერელეთ. დიახ. ასე, კარგი? დიახ, რა თქმა უნდა. სადე? სწრაფად? რა შეგიძლია სწრაფად? მაბადიეთ. საბოდიშო არაფერია, ივარჯიშე. კარგია, ივარჯიშე, სანამ ძილშიც არ გააკეთებ. საღამო მშვიდობისა, შეფ. საღამო მშვიდობისა, ქმარო. ვუთხარი არ შეხვიდე მეთქი. გზააგებნათ რეი, ბარი წინ არის. რა ხომ არა ხარ? ისტორიაში პირველი ფრანკი ხარ, რომელსაც ჩხუბის არ შეეშინდა. კარგი საკმარისია საქმეს მიხედეთ. შენ კი ძვირფასო. თავისუფალი ხარ. მფლობელს ვერ გააგდებ. თანამფლობელს და ეს ნახევარი ჩემია, ასე რომ მიბრძანდი. მე საჩუქრები მოგიტანე. არა, მაცივარში შეინახე. არა, შენ ყოველთვის ასე ამბობ, მაგრამ მაინც შეხედე. ოლალა, ფრანგული კლასიკის ახლებური ხედვა. ეტუალ რუშისგან. მაგარია რა? ეს როგორ მოახერხე? შენი ნიჭი გაქვს, მე ჩემი. მოემზადე ძალიან დატვირთული სამუშაოსთვის. ხო ჩაღრეი.
გმადლობ, ფრანგო. შენგან ეს კომპლიმენტია. ახლა კი წამოდი. მშიერ ხალხს დაენახვებ. არა ძვირფასო არ მცალია, კერძს ვამზადებ. მთელი საღამოა გაქებ. შენ რომ არ გამოხვიდე და ხალხს არ დაენახო, ჩათვლიან რომ დებილი ვარ. წამოდი. ხო მიცი რომ სამზარეულოში ყოფნა მირჩევნია. ვიცი ძვირფასო, მაგრამ მშიერ ხალხს უნდა შეხვდეთ. ხოდა ამ პარიზელმა მზარეულმა უთხრა, თუ 50 ფუნტ ორაგულს არ მოიტან, ასობით ფუნტი გაბრაზებული რუსის ხელში ჩავარდები. უფრო დაწვრილებით მომიყევი მეთქი, სწორედ ასე გავიცანი ჩემი ცოლი. ბოლოს ისე გამოვიდა, რომ ჩვენ შეხვედრას მკვდარ თევზს უნდა ვუმადლოდეთ. მიირთვით. უკანა კარი გააღეთ. უკანა კარი გააღეთ. გამატარე იდიოტო. რა ხდება? რა დაგემართათ? რა ხდება? რა ხდება? საქმეს დაუბრუნდით, სწრაფად. პირველი საღამოა და უკვე ყველაფერი ავურიეთ. შებ, დიახ, ტელეფონთან გთხოვენ. სებასტიან, კარგი რა, სამზარეულოს პირველივე დღეს ნუ გადაწვავ. გისმენთ? გისმენთ? გილოცავთ ანა? რომელი ხარ? იცი ვინც ვარ? ყველაფერი კარგადაა, შებ? ხო. ხო, ყველაფერი კარგადაა. რადგან რესტორანი არ დაიწყო, ყველაფერი კარგადაა. წამოდი ვიმუშაოთ, წამოდი. დიახ, შებ. სულელებო. საქმეს მიხედეთ, დროზე. საქმეს მიხედეთ. გარეთ გავალ და მიმტანებს ვეთყვი რომ დაბრუნდნენ, საშიში არაფერია. ბოდიშს გიხდით მე, მაგრამ ყველა მაგიდე დაჯავშნილია. გეუბნები, პარიზი ნამდვილი საგიჟეთი იყო. კლუბებიდან გამოვდიოდით, მთვრალები დავხეტიალობდით ქუჩებში, წვეულებიდან წვეულებაზე გადავდიოდით. რიჩარდ, უკვე გვიანაა. გმადლობ მასპინძლობისთვის, რეი. არაფერს, გამიხარდა შენი ნახვა. თავს გაუფრთხილდით. მოგების გეგმა უკვე შესრულებულია, შეიძლება ჯავშნის გარეშე შემოვუშვა. არა, მირჩევნია წაგებაზე ვიმუშაო, ვიდრე ნებისმიერი გამბვლელი შემოუშვა. ყველა მაგიდა დაჯავშნილია, სწორედ ეს მინდა რომ სოფლიომ გაიგოს. კარგი, მაშინ იმორს ვეთყვი წავიდნენ. სტუმრებს? ის 2, ის 4. ეფლები ხომ არ ვართ? ჩვენ ახლა უმაღლეს ლიგაში ვართ. მაპატიეთ, სტუმრები უნდა მეთქვა, დიახ. იმორს მე მივხედავ. შენ კი სასმელი მიართვი იმათ, ვინც უკვე დასვი. რეი, შესიმპათიურო ეშმაკო. არაჩვეულებრივი რესტორანია. გმადლობ, მიკი. თქვენ როგორ ხართ, ძმებო? ძალიან გშია. დედიკოს უთხარი რამე მოგიმზადოს. რანაირად ლაპარაკობ? სხვათა შორის დედა ჩემი გარდაიცვალა, ნათელში იყოს მისი სული. რა გინდათ? დომს შენთან ლაპარაკი უნდა. უთხარით რომ დილით დაურეკავ, ასე არ გამოვა. კარგი, რა ძმაო, მიმოიხედე. ახლა არ გცალიათ, სულ დროს მოხვედით. მას ახლა უნდა შენთან ლაპარაკი. ხო და უთხარით რომ დილით დაურეკავ. კი, მაგრამ არ დათანხმდება. კარგი რა, ჩვენ მეგობრები ვართ, დაველაპარაკები და ყველაფერი მოგვარდება. ამ საღამოს უნდა ლაპარაკი, რეი. მიკი, კარგი რა. დღეს საზეიმო გახსნა. საზეიმო გახსნა ყოფილა. ფეხებზე მკიდია საზეიმო გახსნა. მომისმენე. ამ საღამოს. დომმა მითხრა ამ საღამოს. მეც გითხარი ამ საღამოს. შენ ყოველთვის იმას აკეთებ, რასაც მამიკო გეუბნება? მისი მემკვიდრე ვარ, რეი. პატივისცემით მელაპარაკე, პატივისცემას დამსახურება უნდა. დილით დაველაპარაკები და ყველაფერს მოვაგვარებთ. ნუ ღელობთ. ამ საღამოს, რეი. წავიდეთ აქედან. მორჩა. სიტყვა. კარგი. გმადლობთ. ასეთი დაწესებულების გახსნა ჩემი ოცნება იყო და თქვენი წყალობით ახლა აქ ვდგავარ როგორც ეტუალ რუჟის ამაყი მფლობელი. თანამფლობელი. დღეს განსაკუთრებული საღამოა და იმედია ეს ჯერ დასაწყისია.
და კიდევ დიდი მადლობა მეგობრებო. გმადლობთ რომ არ შევრცხვით. ესეც ასე. გმადლობ. მოდი აღვნიშნოთ. მაშასე ქალბატონებო და ბატონებო, სამზარეულო იკეტება. დავლიოთ. გაგვიმარჯოს. ბოს. საქმეს ვაკეთებთ თუ არა? მამიკოს ტელეფონზე შეტყობინება დაუტოვე. არაფერს გავაკეთებთ სანამ არ მიპასუხებს. მან ხომ თქვა ამ საღამოსო? ო, ვიცი რაც თქვა. მან მე მითხრა გენიოსო, მე კი შენ გითხარი. უბრალოდ თქვი. მოიცადე. ასე უნდა ვისხდეთ და ველოდოთ. გასაგებად არ გითხარით? ახლა მასაჟს იკეთებს. არ უყვარს როცა ამ დროს აწუხებენ. ხასიათი უფუჭდება. ვერ გაიგეთ? მასაჟი არასდროს გამიკეთებია. ტანსაცმელი უნდა გაიხადო? რატომ უნდა გაიხადო? მე გამიგია რომ უნდა გაშეშულდე. მოკეთეთ, ყველა მოკეთეთ. მოშორდით ამ წყეულ მანქანას. ეს წუთია გავრეცხე. რეი. უშიშარი ტიპია? ო. ო. ოღონდ მალე აღარ იქნება. ო. სიამოვნებით ვნახავდი. მალე ნახავ საყვარელო. კარგი, ესე იგი ვნახავთ საყვარელო. გაგვიმარჯოს. საზიზღრობა. აბა რა შეგრძნება? რას გულისხმობ? როცა საკუთარი რესტორანი გაქვს. ხო, სასიამოვნოა. ცოტა დაძაბული ვარ. რა თქმა უნდა. თავი მშვენივრად გაართვი, ანა. შეიძლება ახლა ვერ ამჩნევ, მაგრამ თავი გაართვი. ეს რაღაცის დასაწყისია. რა გჭირს, სებასტიან? მაბადეთ. ანუ ყოველთვის გინდოდა შეფმზარეულობა? არა? ყოველთვის არა. სამაგიეროდ კარგად გამოგდის. გმადლობ. იცი, მხოლოდ ჩემი დამსახურება არ არის. რეიმაც ბევრი გააკეთა ჩემთვის. რა თქმა უნდა, სადღაც აქვეა. მეხმარება. მაგარი რამე იყო, რიგი? შვენიერია, მეორე სუნთქვა გამეხსნა, გავაგრძელოთ. ჩვენი წასვლის დროა, უკვე გვიანა. კარგი რა, ჯერ ახლა დავიწყეთ. ფული აღარ დამჭა. აი, პრობლემა გადაჭრილია. ბოდიში რეი, მაგრამ უნდა წავიდეთ. წვეულება დამთავრდა. ბიჭებს ფული დაუბრუნეთ და წავედით. აიღეთ ბიჭებო. იმედია ტაქსის ფულს მაინც დამიტოვებთ. ეს შენც გეხება. გინდა ვითამაშოთ? არა, საქმე მაქვს ხომ იცი? ხვალისთვის დემიგლასი უნდა მოვამზადო. შენ არასდროს ისვენებ. კარგი, ოდესმე შევხვდებით. დროებით. ამაღამ არ გაათენო. ღამე მშვიდობისა. გაგაცილებ. ელიზა, როგორ შეგვაფასებ? ყველაფერი შესანიშნავად იყო, მოგებასაც არ აუშავდა. შვენიერია, გმადლობ. აქრჩები? მოწევს და ივლის და მოწევს. ის ხომ ადრენალინით კაიფობს. ხო, მხოლოდ მას მოვიხმარ. ღამე მშვიდობისა. ფეხები ამტკივდა. არ მესმის, რატომ გიждებით მაღალ ქუსლებზე? ამათ ვიცხვედავ, ჯანდაბა. ესენი ხომ რესტორანში იყვნენ? ლეგენდა.
ეს ბოზი ვინ არის? შენი ძილის დრო არ არის, მიკი? რა საჭიროა ასე გაცხარება? გახსნის ცერემონიალისთვის დრო მოგეცი, ახლა კი უკვე თავი მომაბეზრე. საკმარისია, სახლში წადი, ეს ჩემი დედომის საქმეა, რამეს მოვიფიქრებ. სწორედ მან გამომგზავნა საქმის გასარჩევად. ხოდა ვარჩევ კიდეც. რეი, შეშლილები ღამით გამოდიან ძვირფასო. კარგი, საკმარისია თამაშის სახელწოდებით დავეხმაროთ მამას. იცი რა, ჩემი აზრით ვიაგრამ სმენა სერიოზულად დაგიქვეითა. ვადა ამ საღამომდე გქონდა. კარგი, მიკი, როგორ სიტყვი? რაზე ლაპარაკობენ? არაფერზე, ყმედობენ, ყურადღებას ნუ მიაქცევ. მადლობ. კარგადა. წამოდი რეი. არ გეხუმრები რეი. რეი, წამოდი. ო, ვიცი რომ ძიმია. ზურგზე მოვიკიდებ. შეხედე, სინათლე ისევანთია? ო, მერე რა. კარგი სურნელი ტრიალებს. მალე ცუდი სუნი დატრიალდება. რეი ვარ, დატოვეთ შეტყობინება. კატლეტები. დაფა ისევ ცხელია. მერე რა. წესით ყველა წასული უნდა იყოს. მოკეტე და საქმეს მიხედე. სანთებელა მომეცი. რა? სანთებელა მომეცი. არ მაქვს. სიგარეტს როგორ უკვიდებ სანთებელის გარეშე? აღარ ვეწევი. ჯანდაბა სამზარეულოში არ ვართ? აქ იქნება სანთებელა. შენ რა დამცინი? რა? Soli. Soli გირეკავს რეი. Let me talk to her. დამალაბარაკე. იდიოტი გონი ვარ? Yes. ხო. რეი, ქალბატონო, მამაკაცების არჩევა არ გცოდნიათ. რომელი ხარ?
რომელი ვარ? რა მნიშვნელობა აქვს, რომელი ვარ? რეი სად არის? სიმპათიური რეი ჩემთანაა. დამალაპარაკე. მე არ დამელაპარაკები? ქმარი დამალაპარაკე. თორემ რა? ჩემთან საქმის დაჭერას არ გირჩევ. არ მოგეწონება, რაც თქვენს რესტორანს გავუკეთეთ. რა გაუკეთეთ ჩემს რესტორანს? იცვის. დიდი კაშკაშა ნარინჯის ფერი ცეცხლის ალშია გახვეული. მართლა? მომისმენე. დროზე წადი მანდედან, სანამ შენობას ავაგიზგიზებთ, თორემ რესტორნის გახსნის დღე უკანასკნელი დღე იქნება. ეჭვი მეპარება. გამითიშა, რეი. ჯანდაბა. ანა, ძვირფასო. მადლობა ღმერთს, კარგად ხარ. იარაღი გაქვს? ყოველი შემთხვევისთვის ნოგეშენია. რა? იარაღი საიდან გაქვს? მქონდა. Is that blood? ეს სისხლია? ხო? კი, მაგრამ რა ჯანდაბა ხდება? დამშვიდდი. ეს ვისი სისხლია? არა, არ გააღო რეი, არა. ჯანდაბა. ჯანდაბა. Tell him it's ახლა დომი ნამდვილად მომკლავს. ვინ? დომი ვინ არის? a bad. ცუდი კაცი. რატომ უნდა მოგკლას? რეი, Sorry. მაპატი, არ ვიცოდი. რა არიცოდი? მეგონა უფრო მეტი დრო მექნებოდა, არ ვიცოდი რომ ბადა ამ საღამოს იწურებოდა. რეი, რა ჩაიდინე? ცუდადაა საქმე. დიდი ვალი მაქვს და ვიფიქრე, გადავიხდიდი, როცა რესტორანი კარგად ამუშავდებოდა. Successful. რამდენი გმართებს? A lot. ბევრი. რამდენი რეი? 1,200,000. მილიონი? 1,300,000 თუ დავამრგვალებთ. ღმერთო, კარგია. მანდ უფრო მაგრად. ო, ჯანდაბა. ეგრე მაგრადაც არა. ღმერთმა დასწეულოს გარი. ვინო ხევია? უპასუხებ გარი? დიახ, სერ. რა? ბოდიში რომ გაწუხებ, მამიკო. ვიცი, ხასიათი გაგიფუჭდა. საქმეზე გადადი. პატარა პრობლემა გვაქვს. შენ ვერ მოაგვარე? ვაგვარებ, უბრალოდ მინდოდა შენთვისაც მეცნობებინა, ასე ვთქვათ. ეგ რთული საქმე არ იყო, მიგ. შენ ამიტომაც გაგგზავნე. ახლა ვაგვარებ. არა, გარი. ეგრე მაგრად არა ამის დედაც. საქმე რომ მოგეგვარებინა, ახლა არ დამირეკავდი. მომისმინე, მამიკო. იქნება 1-2 ბიჭი გამომიგზავნა. ისინი სად არიან, ვინც გამოგიგზავნა? ჯიო და ის იდიოტი სახელი დამავიწყდა. იმ ნაძირალამ, რეიმ, სერიოზული პრობლემა შეგვექმნა, მამა. რა? ჯანდაბა. ბოდიში არ უშავს. დამალაპარაკე. ვერ დაგალაპარაკებ. რატომ? იმიტომ რომ შენობაშია იმ რუს ქალთან ერთად. სიმართლე გითხრა, ის ქალი ძალიან არ მომწონს. მოვდივარ. არა. უბრალოდ ბიჭები გამოგზავნე, ღმერთო ჩემო. ეს შენთვის გაკვეთილი იქნება, გარი. თუ გინდა რომ საქმე გააკეთო, იდიოტებს ნუ დაავალებ. შენ თვითონ გააკეთე. მე ისევ ხაზზე ვარ, მამა. ხოდა გათიშე ტელეფონი, იდიოტო. ფილმი გახმოვანებულია ნახეჯის მიერ.
რეი, რა დააშავე? მათ რესტორნის დაწვა უნდათ, რომ დაზღვევის ფული მიისაკუთრონ. შენც თანახმა ხარ? No. არა, არ ვარ თანახმა, რა თქმა უნდა, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს. მითხარი, რომ ეს შენ არ მოგსვლია აზრად. არა, მე არა. შეიძლება Maybe I სულ ცოტა. but Anna. ანა. მე მართლა მჯეროდა, რომ რესტორანს ავამუშავებდით და ყველაფერი შესანიშნავად იქნებოდა. რას ნიშნავს იქნებოდა? ესე იგი უკვე ნებდები? ასე იოლად? Sweetheart. ძვირფასო, სხვა გზა არ გვაქვს. არა, შენ არ გაქვს სხვა გზა. უპასუხისმგებლად ჩარი ხარ. ძალიან წუხარ. წუხილი საკმარისი არ არის. What if იქნებ მოკეტე. აღარ მიყვირს ორი ცოლი რომ გაგექცა. ახლა მივხვდი. it's a little ეს ცოტა გადაჭარბებულია. არ მეტანხმები? I fun, მე შევწდი, but I მაგრამ ძალიან მიყვარ ხარ. I truly მართლა მიყვარ ხარ. and if I can უკან დაბრუნება რომ შემეძლოს ყველაფერს სამის მიასეთში შევცვლიდი. ვერ დაბრუნდები და მეც მომატყუე. what about you? შენ თვითონ რას აკეთებ? What about- შენ რა ჩაიდინე? What about- ამ ორზე რა სიტყვი? მოკალი? ძალიან გაინტერესებს? Anna talked to ანა მომიყევი. მე ადრეს სუკის აგენტი ვიყავი. like Russia. რუსეთის სუკის აგენტი? ხო, ანუ ჯაშუში ხარ? შეფმზარეული ვარ. Wait, მოიცადე, მოიცადე. I mean that's ასეთი სამსახურიდან იოლად ვერ მიდიან. შენ როგორ წამოხვედი? მოვახერხე. საერთოდ არ ვჩანდი, სანამ შენი სულელური განცხადებით არ გამომააშკარავე. მე საიდან უნდა მწოდნოდა რომ წეული სუკის აგენტი იყავი? არა, ყოფილი აგენტი. all right. So what? კარგი, და ახლა რა მოხდება? სუკის შენზე ნადირობას დაიწყებს? არა. შეიძლება. როგორც ჩანს, ორივე ყველამდე ნეხში ვართ. იმ განსხვავებით, რომ მე შენ დასაცავად ვიტყუებოდი. შენ საკუთარი თავის დასაცავად იტყუებოდი. შენ რა ჯანდაბა იცი? არ გაბრაზდე. ყველაფერს გამოვასწორებ. Why am I here? მაშინ მე აქ რას ვაკეთებ, როცა ახლა იმ წყეულ მასაჟზე უნდა ვიყო. გეგმა მაქვს? გეგმა გაქვს? შენი გეგმა ჩემი გეგმის შესრულებაა. A Russian. რუსულ პრობლემას რუსული გადაწყვეტა სჭირდება, ხომ ასეა? You had your შენი შანსი უკვე ხელიდან გაუშვე, მიკი. ლეო, ტომი, ბილი, წავედით. ის გავაკეთე, რაც საჭირო იყო, სხვა გზა არ მქონდა. კეთილი იყოს შენი ფეხი ჩვენს კლუბში. ეს სულ სხვა რამეა. არა, ზუსტად ერთი და იგივეა. ყველანაირად ვცდილობდი ერთი რამისგან გათავისუფლებას და ბოლოს მაინც გააფუჭე ყველაფერი. I can. გამოვასწორებ. მომეცი საშუალება რომ დაველაპარაკო. დაელაპარაკო, ლაპარაკით არაფერი გამოვა. You don't. Know. შენ მათ არ იცნობ. They're not. ასე იოლად არ გაჩერდებიან. There's a დიდ თანხას ეხება საქმე და ისინიც ბევრნი არიან. ფეხებზე მკიდია. Thomas. დომთან საქმის დაჭერას არ გირჩევ. ჩემთან საქმის დაჭერას არ ვურჩევ. დაველაპარაკები. He needs. მათ ცოცხალი ვჭირდები. არ მომიკლავს. ცოცხალი უნდა ვიყო რომ დაზღვევის ფული მიიღოს. გავაგებინებ. I can. ის კეთილგონიერი კაცია. Incredible guy. კეთილგონიერი? მართლა თქვი რომ კეთილგონიერია? არა. მართლა თქვი რომ კეთილგონიერია? არა, ასე ვერაფერს მივახცევ. არა, მოიცადე, ეს სიტყვა მოგწონს? არა, ასე არაფერი გამოვა. მე ყოველთვის უგუნურს მეძახი. რა დავაშავე? კერძებს ვამზადებ. ხანდახან მყვირი და ამიტომ ვარ უგუნური? ასეა?
იმ ნაძირალას უნდა რომ ეს შესანიშნავი რესტორანი გადაწვას და მაინც კეთილგონიერია? ეგ არ მიგულისხმიე. არა? არა, ჩვენ ერთ გუნდში ვართ. არა, ერთ გუნდში არ ვართ. შენ გინდა რომ იმ ხალხს მოელაპარაკო, ვისაც ამ დაწესებულების გადაწვა უნდა. შენ რა გინდა, მათი დახოცვა? ჩემი რესტორნის დაწვის უფლებას არ მივცემ. ჩვენი რესტორნის დაველაპარაკები? I'll talk to კი, აუცილებლად. ეს ერთადერთი გამოსავალია. You're not going to be reasonable. შენ თუ არა მე გამოვიჩენ კეთილგონიერებას. დომ, I just want შენთან ლაპარაკი მინდა. What's going on? რა ხდება, რეი? You can't. რესტორანი არ დავწვათ, ჯერ არა. Why is that? რატომ? Give us. მოგვეცი შანსი რომ კარგად დავამუშავოთ, გთხოვ. I got to. კარგი წინათ გრძნობა მაქვს. And you had a good feel. წინა 4 რესტორანთან დაკავშირებითაც გქონდა, გახსოვს? ხო, ვიცი, მაგრამ ახლა სხვა შემთხვევაა. It's not working. ასე არ მაწყობს, რეი. Is that კარგი წინათ გრძნობის გარდა არაფერი გაქვს? კარგი რა. ციხს ნუ მაჭერ, მომისმინე, ძალიან კარგი წინათ გრძნობა მაქვს. გესმის, ეს ხომ გაწყობს? does it mean? თითქოს არადამაჯერებლად ლაპარაკობ. დომ, გთხოვ. რეი. და იმ ფაქტმა დაგამშვიდოს, რომ რესტორანი კი არ დაანგრიე, არამედ დაწვი. You burned. გესმის? You think they got როგორ ფიქრობ, შეაჩერეს? bullshit? გვეყოფა ლაყბობა მიკი, შენი ჯერია, ფერფლად აქციეთ შენობა. დომ, გთხოვ, გონს მოდი. ალო? მიმი? ანა? შენ ხარ? Yes. ო, How როგორ ხარ? მე I need to... დახმარება მჭირდება. Well, this is... ეს რა არის წარსულის გამოფრთხინება? ძველი დრო გამახსენდა, პრობლემები შეგექმნა და იმიტომ მირეკავ რომ დაგეხმარო? Yes. ო, So you need... რით დაგეხმარო? ვიღაც ნაძირლები ჩემი რესტორნის დაწვას ცდილობენ. Oh, არა. on open... გახსნის დღეს? Yeah. ხო. რა უზნეობაა? How many... რამდენ კაცზეა საუბარი? ზუსტად არ ვიცი. But can you... დამეხმარები? Well, სხვა რა გზა მაქვს? რადგან დარეკე, ესე იგი სერიოზული სიტუაცია, არა? it is... ნამდვილად. ხო. Could you... შეგიძლია დაუჩქარო? რა თქმა უნდა, ძვირფასო. ნუ ღელავ. გზა მეგობრის სახლისგან ყოველთვის მოკლეა. ჩვენ ხომ მეგობრები ვართ, არა? ამდენი წლის მიუხედავად. ასეა? Yes. ო, მეგობრები ვართ. ძალიან კარგი. Protect... თავს გაუფრთხილდი, ანა. We'll see you... მალე შევხვდებით. Listen, მომისმინე. მე I just want... მინდა გითხრა, რომ როდესაც მივდიოდი. არა. რომ მოვალ მერე ვილაპარაკოთ, კარგი? Can't wait. დროებით.
მიყვარს დიდი იარაღი და ვაღიარებ. ეს სუფთა. გთხოვ, ნუ მღერი. წავიდეთ. უკვე მივდივართ? ხო, აკრიფე შენი ნაგავი და წავედით. კარგი, გოგოებო. მივდივართ გოგოებო. ვინ იყო? ადვილია, ცეცხლს მოუკიდებ, შეაგდებ და მორჩა. შენ არ გემორჩილები. ეს მამიკოს ბრძანებაა. მან შენ დაგავალა. მე კი შენ გავალებ. ამას საქმის გადაბარება ჰქვია. ეს არის ლიდერობა. მიდი. მიდი. ნუ გეშინია. მამიკოს ვეტყვი რომ კარგად იმუშავე. მიდი. დიდ საქმეს გააკეთებ. შენ გააკეთე. მე ვერ მაიძულებ. სუბორდინაციას ნუ არღვევ. ძალა მოიკრიბე და მომისმინე. იდიოტები. გამორიცხულია. მე ვერ გავაკეთებ. აი გამომართვი. ძადი. გამოგივა. მიდი. მიდი, გამოგივა. მიდი. ჯანდაბა. ცნობისთვის თუ გაგვეჩერებენ დროს დავკარგავთ. ხო, გმადლობ ტომ. არაფერს. სწრაფად მიდიხარ. ძალიან სწრაფად მივდივართ. მგონი აქ სიჩქარე შეზღუდულია, ღმერთო ჩემო, ძალიან სწრაფად. ტომ, ხო. იცი რა გამახსენდა? ბუქარესტი? ხო, ბუქარესტი. გახსოვს, იქ ძალიან კარგი იყო. ბუქარესტში კარგად იმუშავე. გახსოვს? ხო, იმას ვამბობ, რომ ძაღლების პარკში შევცვივდით და ძალიან გაბრაზდნენ. დავალებაზე ვიყავით ტომ. შევასრულეთ? წარმატებული მისია იყო. ნამდვილად. ხო. ახლა მისიაზე არ ვარ. საჭესთან შენიშვნები არავის უყვარს ტომ. შენ გვერდით ვზივარ. ჩვენ რისთვის წამოგვიყვანეთ? ბოდიში ქალბატონო, იცით რატომაც? გაკვეთილები მაქვს მიმი. არ გაბედო მიმი დამიძახო. ამას წინათ სახლში რომ მოვედი, წვეულება დამხვდა. სოციოლოგიაში უმეცადინეობდით. სამეცადინოდ შევიკრიბეთ. კარგი, ეს თქვენეული სიმართლეა. ახლა თქვენს მიმის დედას მოусმინეთ. მომისმინე, ერჩევას მოგცემ, ცოტა შეენელებ. მე კი გირჩევ შენ საქმეს მიხედო. გმადლობ რჩევისთვის. მე მხოლოდ დახმარება მინდოდა. კარგი, დამეხმარე ოღონდ ჩუმად და შენს გონებაში. დოქტორი კოტლიბი ამბობს, რომ ჩვენ ღია ფორმი უნდა გავმართოთ. თუ ამდენი იცის იმ წყეულმა დოქტორმა გოტლიბმა სამჯერ რატომ გათხოვდა ტომ? რატომ? ღმერთო, განქორწინდით ბოლოს და ბოლოს. წესიერად. წესიერად. ნუ თუ ვერ ხვდებით რომ თავი მოგვაბეზრეთ. მომისმინე, მე და დედა თქვენი ღრუბლიან დღეს იმიტომ გავდივართ, რომ ხვალ მზიანი დღე გაგვითენდეს. ო, რა თქმა უნდა. ღმერთო, ტომ. პირდაპირ მიზენში მოარტყა. გახსოვს კედელზე რა ეკიდა? რპგპ. ღმერთო, რპგპ. რწმენა, პატივისცემა, გახსნილობა, პოზიტიურობა, რპგპ. ყველას თუ ვერ შეძლებ, ერთი მაინც დაიცავი. იცი, მე ერთს ავირჩევ პოზიტიურობას. დარწმუნებული ვარ, შენს დოქტორ გოტლიბს ბერლინის კედლის შემდეგ პოზიტიური სექსი არ ჰქონია. ჩვენსავით. ხო და გამოიჩინე ინიციატივა.
ღმერთო ჩემო. ჩემი დაკვირვებით მანიაკივით მიაქროლებ მანქანას, ჩემი აზრით ეს პირადი შურის ძიება საუკეთესო მეგობრის მიმართ. ყოფილი მეგობარი ახლანდელი მტერია. ჩემს მხარეზე ხარ თუ რა გჭირს? ნუ გეშინიათ გოგოებო. Keep it locked. გარი არ გააღო, იარაღი მზად კონდეს. წესით მალე უნდა დამთავრდეს. გმადლობთ რომ მოხვედით. არაფერს, ნუ გელავთ ბოს. 6 კაცი შევიდა და ერთიც არ გამოსულა. ჟანდაბა. რაღაც საშინელება ხდება. გარი, ყურადღებით ხო? ყურადღებით ვარ. თავს ვიკავებ, გესმის? მე ხომ მასაჟისტი ვარ. აქ არაფერი მესაქმება. ჟანდაბა. Don't be a pet. ნუ წუწუნებ, მიდი, წამოდი. Come on. წამოდი. ღმერთო, დამეხმარეთ ხო? What are you waiting? გარი, რას ელოდები, წამოდი. Okay. კარგი, წამოდი. მიდი. დაკეტილი არ არის, ჯერ შენ შედი. არა, ჯერ შენი შავი საჯდომი შეიტანე. ეს უკვე რასიზმია. ეგრე ლაპარაკი არ შეიძლება. მაპატია, მართალი ხარ. მე კაბინეტისკენ წავალ, კარგი? შენ კი აქ მოძებნე. გასაგები არა? კარგი. ბობი! მეშინია, კარი გამიღე ძმაო. კარგი, ცოტა ალი, ცოტა ჯეკი. კარგი? მოდი ასე ვცადოთ. ახლა, მოიცადე? მიდი ბობი, მიდი. ჭკუასავლე ძმაო. მოკალი ეგ კახვა. მოკალი ბობი. მოკალი არა? ბობი, მოკალი. ჟანდაბა. არა. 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 ეს არ დამინახავს. არა. კიდევ ერთხელ არ დამინახავს. ჟანდაბა. ბობი, გთხოვ, ბობი. არა, ჩუმად. არ იხმაურო, ჩუმად. კარგი, ასე. მე ბრმა ვარ. არც შენი სახე დამინახავს და არც გვამები. მე არაფერი დამინახავს. ჟანდაბა. გთხოვ. 90 წამი გაქვს სანამ შენი თითები ბომბს ფრიცად გადაიქცევა. საკმარისია. ჟანდაბა. ქალბატონო, მე მხოლოდ ამერიკული მუქარა მესმის. იგივე რაც კარტოფილი ფრი. კარგი, მომისმინეთ. მე გარი მქვია. სასწორი ვარ და ჩინური სამზარეულო მიყვარს. ვის აინტერესებს შენი ზოდიაქოს ნიშანი? თქვენი საწინააღმდეგო არაფერი მაქვს. არც მე, გარი. უბრალოდ კითხვები მაქვს და პასუხები მჭირდება. კარგი, მომისმინე. დომის შესახებ მომიყევი. ჟანდაბა, თუ არ ვცდები, დომი მერწყულია. 2 დღის წინ ჰქონდა დაბადების დღე. არა, ეგ არ მაინტერესებს. კარგი. რატომ უნდა ჩემი რესტორნის დაწვა? არ ვიცი. მართლა არ ვიცი. გირჩევნია გაიხსენო, რადგან 60 წამი დაგრჩა. კარგი. დაწყვების თანხის გამო ცოტა ჩახლართულია რა? რატომ ამ საღამოს? არ ვიცი. რატომ ამ საღამოს? იმიტომ რომ ოჯახებს შორის ომია გაჩაღებული, როგორც თქვა, ფული კომპანიებში უნდა მიიტანოს. რამდენი კაცი ხავს? არ ვიცი. ძალიან გაცხელდა. უფრო ცხელდება. გთხოვ. ასეც უნდა იყოს.
გთხოვ ქალბატონო, მე მასაჟისტი ვარ. მე მხოლოდ მასაჟს ვაკეთებ. რა? ხო, ხელები მჭირდება, გთხოვთ, გამიშვით, გთხოვთ. გთხოვთ. შეწყვიტე ყვირილი. კარგი. კარგი, გთხოვ. გთხოვთ. მომისმინეთ, კარგი? კარგი, პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ ხელოვანის ხელის პატივისცემისთვის. უნდა მოკლათ? სულაც არ მსიამოვნებს. ანუ არ მომკლავთ. ჯანდება, ხომ შეგიძლიათ გამიშვათ? ესე იგი მასაჟისტი ხარ? დიახ, სერტიფიცირებული მასაჟისტი ვარ. მთელი დღეები მასაჟებს ვაკეთებ და შემიძლია გითხრათ, რომ ახლა თქვენც გჭირდებათ მასაჟი. როგორც კი ხელს შეგახებთ, მაშინვე შენ გარი ხარ არა? დიახ, გარი ვარ. სასწორი ხარ? დიახ, სასწორი ვარ. თუ არ მოგწონთ, შემიძლია ზოდიაქოს ნიშანი შევიცვალო. როგორ დამღალე, შეგიძლია გაჩუმდე. ეს რას ნიშნავს? ეს რას ნიშნავს, რომ აქ თქვენიანები მოდიან არა? ეს ნიშნავს, რომ აქედან უნდა მოусვა გარი, სანამ გადავიფიქრებ. გასაგებია. შეიძლება ჯერ ტუალეტში შევიდე. კარგი, მივდივარ. არ მომწონს ეგ გამოხედვა. დაიკარგე აქედან. კარგი. ჯანდება. გზა გადაკეტილია. ამ რაიონში სროლის შესახებ რამდენიმე შეტყობინება შემოვიდა, არაფერი გაგიგიათ? რესტორანში გაზის მილი უნდა შევიყვანოთ და მიწას ვთხრით. პნევმატური ჩაქუჩი ალბათ მთელი ღამე იგუგუნებს. ხო. დასახლებული უბანია. ხალხი ჩივის. თქვენი საქმის თქვენიცით. I'll leave you to it. მზად ხარ? მზად ვარ. სერიოზულად გეკითხებით, ჩვენ რატომ წამოგვიყვანეთ? იმიტომ რომ არ გენდობით. იმიტომ რომ არ გენდობით. მოიცადე, შეჩერდი. გამარჯობა მემ. გამარჯობა. ჩვენ მხოლოდ გავლა გვინდა. ბოდიში მემ, მაგრამ გზა გადაკეტილია. დაკეტილი? კი, მაგრამ მეგობარს უნდა შევხვდე რესტორანში ამ ქუჩაზეა. უკვე გვიანა, რესტორნები უკვე დაკეტილია. არა, დარწმუნებული ვარ მელოდება. მაბადიეთ მემ, მაგრამ ვერ გაგატარებთ. სახიფათოა, მეგობარს დაურეკეთ. ღმერთო. შეგიძლიათ იმ მხარეს ახვიდე. Warn me. შემდეგში გამაფრთხილე ხოლმე. მერთო ჩემი. I understand. გასაგებია. მამა, გითხარი გავიგე მეთქი. I know. მამა, ვიცი რომ წინასწარ უნდა შეატყობინო. მამა, ეს ძალიან სერიოზული საქმეა და ამაღამ უნდა გადაწყდეს. მამა, All I დახმარება მჭირდება. 3 კაცი. 3. არა, 4 გამოგზავნე. Make it 4 guys. 4. For 3. მამა, 3 საათისთვის. ერთი წუთით თუ შეიძლება. What? რა? The guys. ის ბიჭებიც დაიკარგნენ ბოლოს რომ შევიდნენ. They're gone too. მასთან გარი შევიდა. She got გარიც მოკლა. scratched. გადახაზე I need 15 კაცი მჭირდება. ფეხებზე მკიდია, რა თანხა დამეჯდება. კარგი იქნება თუ გათენებამდე მოასწრებ. შეიძლება ნელა ვმუშაობ, მაგრამ სწრაფად ვამთავრებ. ვიცი რომ სწრაფად ამთავრებ ტომ. შენ სტრესს უფლებას არ მივცემ, რომ სიმშვიდე დამირღვიოს. დიდი დრო დაგჭირდებათ? ვაღიარებ თქვენს მოუთმენლობას, მაგრამ პასუხი არ მაქვს.
მართლა აპირებ ამის გაკეთებას? არ ვიცი. გინდა დამელაპარაკო? არ მინდა ამაზე ლაპარაკი. კარგი, გასაგებია. შინაგანი კონფლიქტი მაქვს. თანაც ძლიერი. ხო, ძლიერი კონფლიქტი მაქვს. იცი ეს რას მახსენებს? ჯაკარტას. ჯაკარტას სულელური ფესტივალი იყო. არც ისე ცუდი იყო. მაგრამ ახლა კონფლიქტი გაქვს. ხო, ის ჩემი მეგობარია. უახლოესი მეგობარი. იყო უახლოესი მეგობარი, მერე კი მიმატოვა და სამოქალაქო პირი გახდა ამის დედაც. ასე მეგონა, ვიცი. ალბათ ჰქონდა სათანადო მიზეზი, ხომ გესმის? ვის მხარეზე ხარ, ტომ? პასუხი იცი. მართლა? იმედი მაქვს რომ იცი. იმედი მაქვს რომ ასეა. კარგი. იმედია ხვდები რომ ეს საუბარია და არა კონფლიქტი. კონფლიქტი, კიდევ ერთი დოქტორი გოტლიბი. ბრძენი გოტლიბი. დიდი მადლობა, უნდა მოვკლა. ჩემი აზრით არასწორი მიდგომა გაქვს. მკვლელობა პირადი ანგარიშსწორება არ უნდა იყოს. ეს იგივეა, რაც ონკანის შეკეთება. რადგან ასეა, მოკეტე და საქმეს მიხედე, გასაგებია? სერიოზულად რა დრო დასჭირდება? იმდენი რამდენიც საჭიროა. დამშვიდდი, ტომ. კარგი. მზად არის? ძირფასო. გოგოებო? ღმერთო, როგორ ვერ ვიტან? შანტაბა. არა, შანტაბა. შანტაბა. გამარჯობა. ყველაფერი კარგადაა? დაგეხმაროთ? სად მიდიხარ? როგორ ხარ ძმაო? როგორ მიდის საქმე დომ? ეს შენი უკანასკნელი შანსია, რეი. შედიხარ და შენს ცოლს გონზე მოიყვან. გონია მომისმენს? ილოცე რომ მოგისმინოს. არც ისეთი გულთბილი მიღება, როგორც ველოდი. კინაღამ ჩაგცხრილე. რა გინდა, რეი? დომმა გამომგზავნა. ხომარჯობდა მომეკალი. უნდა რომ აქედან წაგიყვანა. რა თქმა უნდა, ენდომება. შენ რა გინდა? ახლა დაინტერესდი რა მინდა? ჩვენ მათ გავანადგურებთ. ჩვენ? ჩვენ? მითხარი რა გავაკეთო და ყველაფერს გავაკეთებ. კარგი. დაიკარგი აქედან. არა, არ წავალ. რეი, ძალიან გთხოვ, წადი. 65%. რა? რესტორნიდან პერსონალის 65% წავიდა პირველი წლის შემდეგ, მაგრამ მე არ წავსულ ვარ. მე აქ ვარ. ხო.
ხომ არაფერი დაგიშავეს. Nothing. კარგი სასმელი ყველაფრის მკურნალია. შენ როგორ ხარ? ისინი უნდა ნახო. სუკი არა? ყოფილი სუკი. რა ჯანდება? საერთოდ როგორ მოხდა რომ რუსი ფრანგულ კერძებს ამზადებს? ნამდვილი სიგიჟეა, რა სისულელეა? ხომ გითხარი რომ რუსეთიდან საფრანგეთში გადავედი? ეს სიმართლეა. და რა არის სიმართლე? სხვა დანარჩენი. მაგრამ მე იგივე ადამიანი ვარ. ვერ წარმოვიდგენდი რომ მაშინ ეცდებოდნენ დაწვას როცა აქ იყავე. ახლა ამას მნიშვნელობა აღარ აქვს. ჩემთვის აქვს. So what's the რას ვაპირებთ ძვირფასო? ო. რამდენიმე ვარიანტი მაქვს. ეჭვეც არ მეპარება. არა, მოიცადეთ, ვთხოვთ, მოიცადეთ, მომისმინეთ. ამ დილით ღმერთ შევევედრე რომ ორი ძლიერი ქალი გამოეგზავნა. ფეხებზე მკიდია ღმერთს რა შეევედრე გარი. ის ქალი როგორ გამოიყურება გარი? არ ვიცი. ჩემი აზრით იცი გარი. კარგი. მოწყენილი ჩანდა. არ ვიცი, სევდიანი, დამწუხრებული. ანა სევდიანი? მშვენიერია. მარტო იყო? ხო, მარტო იყო, სულ მარტო. იმდენი კაცი მარტომ გაანადგურა. რა სერცხვილია? ესე იგი ისევ ფორმაშია. ისეთ ფორმაშია ყველა შეშურდება. ძვირფასო, შეიბრალე, ცოდოა. რანაირი წამება გამოვა თუ შევიბრალებ? დაუჯერე მას. ულაჩარო. მიმის კარგი სექსი სჭირდება. ხო, კარგი. შიგნით როგორ შეხვედი? უკანა კარიდან. კიდევ რამდენი შესასვლელია? მთავარი კარი. შენ ალბათ არქიტექტორი ხარ გარი. სულაც არა, მასაჟისტი ვარ. მე მხოლოდ მასაჟს ვაკეთებ. ფასციებზე მუშაობ. ისერზე არაფერი გჭირს ტომ, გონს მოდი. მესამე და მეოთხე მალას შორის შნაპნელი მაქვს. სამწუხაროა. ქვემოთ ამდენი მანქანა რატომ დგას? არ ვიცი, ქალბატონო. ის მითხარი რაც იცი გარი. საერთოდ არაფერი არ ვიცი, კახპა. მაბადიეთ, ასე რომ გიწოდეთ. არ მინდა სიკვდილი. ჩემი აზრით არ იტყუება. არა, არ ვიტყუები. უმაქნისი. she's კი, მაგრამ მოიცადე, ვინ არის უმაქნისი? მე თუ ის? him or me? მე თუ ის? რა სასტიკები არიან ეს თეთრკანიანები? You got it. რეი გისმენთ? Time's up. დრო ამოიწურა რეი. All right. მერე? Then come on out. გამოდის? That's not gonna happen. ეგ არ მოხდება. ღმერთო დიდებული. You gotta definitely- სიკვდილის წინ რამეს ხომ არ ისურვებდი? ხო, შეიძლება ასეც ითქვას. ხო და ახლა მომისმენე. ბოლო შანსს გაძლევ. თუ ახლავე გამოხვალთ, თავისუფლებას გაჩუქებთ. მაგრამ თუ კიდევ მალოდინებთ, ორივეს ტყვიას დაგაჭედებთ შუბლში. Both your heads. Fucking idiot. რა იდიოტი ხარ? თუ დაგხოცავ დაზღვევის ფულს ვერ მიიღებ. დასანანი იქნება ამაოდ რომ გაისარჯო. Shame if you did all this for nothing. ამაოდ გარჯა არ არის, ნაბიჯვარო. ხო, რა თქმა უნდა. რა ჯანდა ბაგჭირს, წყეულო ნაბიჯვარო. Fucking idiot. We're not. ჩვენ არ გამოვალთ, დომ. We're going. თუ სიკვდილია, ღირსეულად დავიხოცებით. Then we're მაშინ ჩვენ შემოვალთ. watch this shit. You're gonna try. კარგად დააკვირდი, უნდათ ისე გამაუპატიურონ, რომ ვახშამძეც არ დამპატიჟონ. წავედით, დომი ხარ? I am. მე ვარ. ძალიან კარგი. მოვედით. I can see. ხედავ. No shit. მართლა? ტერის თქვენ ესაუბრეთ? I spoke. ტერის მე ვესაუბრე. ტერის ჩვენ ვესაუბრეთ. დამატებითი დროის წესები აგიხსნათ? Yeah. დიახ. რამდენჯერმე. დიახ. ჩემი ბიჭები პირდაპირ სხვა დავალებიდან მოვიდნენ. And I დიდად მადლობელი ვარ. ეს ორმა განაზღაურებას ნიშნავს. so უკვე მითხრეს.
თუ საქმე 4 საათზე მეტ დროს წაიღებს, ლანჩი დაგჭირდება. რესტორნიდან. ხო, იქნება. თავარია ის რუსი კახბა მოკლათ. გარი. გარი ნამდვილი ჯადოქარი ხარ. არა. შენ არ გესმის. გარი. ჯადოქარი ხარ. გარი. ჯადოსნური ხელები გაქვს. ჯადოსნური. მადლობ, სერ. ჩემთვის ეს ბევრს ნიშნავს, თო. ეს მჭირდებოდა, სწორედ ეს მჭირდებოდა და ვიცოდი რომ როგორც კი ეს გრძელი ფალანგები დავინახე, მაშინვე მივხვდი. ძალიან დაძაბული ჩანხართ, ასე. აი ესე. ბედნიერი ვიყავი, გარი. მე და მიმი ბედნიერები ვიყავით. ჩვენ ერთმანეთს ხარში ვედექეთ. ასე მეუბნებოდა, გმადლობ ძვირფასო. მე შენთან ვარ, ძვირფასო. მერე შვილები გაჩნდნენ. ჰეი, თქვენ? გვესმის? ხო. მე და ჩემს ყოფილს გადაყვავდა, სახელად ბლუ. ასე რომ შენი კარგად მესმის. ვფიქრობ, ერთად მუშაობაც არ აღმოჩნდა გამოსავალი. რა საქმეანობ, თო? გარი, ეს რომ გითხრა, შენი მოკლა მომიწევს. შენი მოკლა არ მინდა. არავისი მოკლა არ გვინდა. ნუ გეშინია. ნუ გეშინია, არ მოკლავ, გარი. გმადლობ, გარი. თავისუფალი ხარ. მართლა? მიმის არ დაველოდოთ? არა, მე თვითონ გადავწყვეტ. შვიდობით, გარი. მიყვარხართ, გოგოებო. და მაბების ყლაპას შეეშვი. შენობაში ორი შესასვლელია, ვინც შევიდა, ვეღარ გამოვიდა. როკომ შესვლაც ვერ მოახერხა. ო, ავტოსადგომზე აფეთქდა. გმადლობ, მე. შენობაში რამდენი კაცია? მხოლოდ ერთი. მხოლოდ ერთი? ერთი დიდი თავის ტკივილი. კარგი, მაგ კაცს ალყაში მოვაქცევთ. ქალია. შიგნით ქალია? ქალია. მაშინ უფრო ძვირი დაგიჯდებათ. ალბათ ხუმრობთ, არა? არა, კი, მაგრამ ქალები ხომ თანასწორობისთვის იბრძვით. ამდენი ხალხი ერთი ქალისთვის გამოგვიძახეთ? გეუბნებით, $10,000 გადავუხდი მას, ვინც იმწყეულ რუსს მოკლავს. რუსებთან გვაქვს საქმე? წარმოშობით რუსია. ერთადერთია, ანა. არ მითხრა, რომ უფრო ძვირი ღირსო. ყველაფერს ფასი აქვს. რუსებთან ადრეც გქონია საქმე და ლამაზად არ გამოვა. სილამაზე არ მჭირდება, მინდა რომ ეს საქმე დასრულდეს. მე კი თქვენი რაცია მჭირდება, კომუნიკაციისთვის. მიკ, ძადი მანქანაში ჩაჯექი, გვაცალე უფროსებს ლაპარაკი. მანქანაში დაგველოდე. ჩემი შვილია. მას უფასოდ მოგაშორებ. მზად ხარ? მზად ვარ.
გაგვიმარჯოს. ნამდვილად. დახმარება გვჭირდება. ყველა შემოვიდეს. მოიცადე. დაწექით. დაიჭირეთ. მაგიდა 5-ისთვის? დაკავებულია. რეი, ბარის უკან დადექი. წავიდა. გაიფანტეთ. როგორ ხარ? კარგად ვარ. აქ დამელოდე. ედი. ყუიები გაუთავდა. შეუტიეთ. ყუიები გაუთავდა. ყურადღებით იყავით. წინ. მიყვარხარ. მეც მიყვარხარ, იდიოტო. ხილად. მეორეც ყოფილა. საჯანდაბიდან მოვიდა. რომელი შარდონე გაქვთ? მე ხილის არომატით მომწონს. დამიჯერე. პინოზეც თანახმა ვარ. სულ ერთიერადგან პრეტენზიული არ ვარ. მიმი. მოხვედი? თანაც დროულად მოვედი. გმადლობ, ძვირფასო. შენთან ვარ საყვარელო. მომენატრე, ანა. მეც მომენატრე. დიდი დრო გავიდა. ძალიან დიდი. გმადლობ, რომ მოხვედი. მე ძველი მეგობრის ნახვის შესაძლებლობას ხელიდან გავუშვებდი? არასოდეს. ხომ იცი, წლებია გეძებ. მართლა? რა უნდა მექნა, როცა ჩემი მეგობარი უეცრად დაორთქლდა?
შენ პირდაპირ მნიშვნელობით უკვალოდ გაქრი. მახსოვს, ხო? ვფიქრობ, ვალდებული ხარ ამეხსნა. კარგი რა, მიმი. ეს ხომ დიდი ხნის წინ იყო. ალბათ არ გესმის, როგორ განაწყენდნენ ჩვენი მეგობრები, როცა გაუჩინარდი. ძალიან წუხარ. წუხარ? წუხარ. კარგი, მაშინ ყველაფერი დავივიწყოთ. არა? რა თქმა უნდა. ცდები. მიმი, კარგი რა. ანა. კარგი. კარგი, ახლა როგორ მოვიქცეთ? რა ვქნათ? ახლა უნდა მოგკლა ძვირფასო. შენი წასვლა მე დამაბრალეს. დამპალო. გოგონია მე არ მინდოდა წასვლა. რატომ არ მითხარი? რატომ? მიმი, მე შენ გაგიფრთხილდი. მე კი უშენოდ არ წავიდოდი. იცი, რამდენი წელი ველოდე ამ დღეს. შეცდომა დავუშვი, მიმი, მაპატიე. ბოდიში არ კმარა, ძვირფასო. არ მინდოდა რომ მგწყენოდა. მეგობარი მეგობარს არ მიატოვებს. პარიზში გამოუვალ მდგომარეობაში დამტოვე. შენ ტომი გყავდა. ტომი იდიოტია. ყოველ შემთხვევაში შენს ქმარს შენი ოცნებები არ წაუგია. ზაგებაში რას გულისხმობ? ქმრებს უფრო მეტი პრობლემა მოაქვთ, ვიდრე გვეხმარებიან. ხო, ეგ მე მკითხე. შევცდი. მიმი. ხო, ნამდვილად შეცდი. ოჯახის წევრად მიმაჩნდი. დღემდე ჩემი წყეული ოჯახის წევრად მიმაჩნი ხარ. ვერ ვიჯერებ რომ ერთმანეთი არ გაგვაცნეს. ეს არის შენი ქმარი? ეს ბებერი? ო, მაგრამ უფრო ძლიერია ვიდრე ჩანს. გმადლობ ძვირფასო. მოხუცთა დაავადებების ნაკრებიც თან მოყვა? ო, მოხუცი ვარ. მაგრამ ორგულიანი თოფი პირდაპირ თავში მაქვს დამიზნებული. მე მიმი ვარ. ანას დიდი ხნის მეგობარი. არ გინდა იარაღი დადო, მეგობარო. მგონი არც ისე ცუდი კაცია. აქვს თავისი მინუსებიც. მართლა მომენატრე ანა. მეც მომენატრე მიმი.
კარგი. მაგრად გავერთეთ. ერთად უნდა ვივახშმოთ და ვიჭორავოთ. ოღონდ ბიჭების სახლში დავტოვოთ. აუცილებლად. დამირეკე, კარგი? უცხოები ხომ არ ვართ? გმადლობ დახმარებისთვის. გამარჯობა. მოხარული ვარ. მოკალი? არა. სიბრაზემ გადამიარა. ჩვენი მძევალი სად არის? გავუშვი. რა თქვი? ასე გადავწყვიტე. შენ გადაწყვეტილება მიიღე? ამიერიდან ხშირად მივიღებ გადაწყვეტილებებს. ოღონდ გოგოების თვალწინ არა. მოდი შემთან. ათი ტუალეტში ჩაირეცხა. ახლა რა საპირებ, მამიკო? ჟანდაბა. გამარჯობა. ძვირფასო. როგორ ხარ? არ მოგშივდა საყვარელო? რამეს შევჭამდი? მე ყოველთვის მშია. ვიცი. ძვირფასო. ძალიან გიხდება ფრანგულად საუბარი. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. რელიზი მოამზადა G-წერტილი Movie.